მისრულდა შენზე ეს გული რად მაგიჟებთათა რათა გოგო რათა სურათო მხარ გააბრაზებული ჩიდემი და არ ხარ სულდე და შენს გავხარ ეგოისტი ზახარ ძვირფასო ჩემო გაბუნია ჩემო თათუნია არ შეგაჩენ ასე ხიბუნია კაბოც და გიტია არ გიხდება ეგ შავი კუდი არც მე მომწონს ხარგო სუც სიტყვებს რომ მამბო და რომ დამილიე გუდი ვინც არ გიცნობს რა ხარ სუპერ ძუძუ ნახარ შენზე ძუძ ვერ ნახავ ძვირფასო ჩემო ბაბუნია ჩემ ანგელუნია გაუძელი მართა სიტყვასო ჩემო გაბუნია ჩემო თათუნია გელაბაბი ჩხუბი საბაბი არ დაშორდეთ ხალხო თქვენთან ქეიფს რა შობს შეუკვეთეთ ჩემთვის ქაბაბი დაღებირია და იქნება ხლა თქვა სიმართლე ვერ მიყიდით ფულით და რაც დამაქვს გულით მაქმევინებს მხოლოდ სიმთვრალე შემოგვიდა ეგიო წავიდეთ ახლა რესტორანში წამეიყვანეს მანდილოსნები შენ იხთი გასო მაგას ვინ იხთის არაა შენ ისე მე ფული მიდევს მაგრამ ამ ეტაპზე დაკავებული ეს ფული წავედით წამოთ თქვენ